კამათი მინიმალურ ხელფასის გარშემო. აზიანებს თუ არა იგი მუშახელს? ზოგიერთი პოლიტიკოსი ამტკიცებს, რომ მინიმალურ ხელფასის ზრდა ღარიბ და გაჭირვებულ მოსახლეობას ეხმარება. ერთი შეხედვით შეიძლება ასეც მოგეჩვენოს. ის ხალხი, ვინც საათში 8 დოლარს შოულობდა, მართლაც უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდება, თუკი ამიერიდან საათში 12 დოლარს მიიღებს. Problema იმაშია, რომ მინიმალურ ხელფასზე შექმნილი ეს წარმოდგენა ერთ მნიშვნელოვან დეტალს უკუილებელყოფს. 12 დოლარიანი მინიმალური ხელფასი დამსაქმებლებს ყველა თანამშრომლისთვის 12 დოლარის გადახდას სულაც არ აიძულებს, არამედ მარტო იმას აიძულებს, რომ 12 დოლარი გადავხადოს იმ ხალხს, რომელსაც სამსახურში დატოვებენ. დამსაქმებელი 0 დოლარს უხდის მათ, ვისაც გაუშვებს, ან ვისაც საერთოდ არ აიყვანს სამსახურში. მოდი მაგალითი მოუშველიოთ. წარმოვიდგინოთ, რომ ეს კაცი საბურგერეს ფლობს. იგი ადამიანს ქირავს, რადგან ეს მუშაკი მისი ბიზნესისთვის ღირებულებას წარმოშობს. Დავუშვათ, რომ მუშაკის ხელფასს თუ არ ჩავთვლით, მფლობელი თითო გაყიდული ბურგერიდან 10 ცენტს შოულობს. ეს ალია. ალს საათში 100 ბურგერის დამზადება შეუძლია. თუკი ალის ხელფასის ჩაუთვლელად მფლობელი თითო ბურგერიდან 10 ცენტს შოულობს, მაშინ ალის მიერ ყოველ საათში დამზადებულ ბურგერებს 10 დოლარის მოგება მოაქვს მფლობელისთვის. თუკი ალის საათობრივი ხელფასი 8 დოლარს შეადგენს, მფლობელის საათობრივი მოგება 2 დოლარი გამოდის. ბურგერებიდან ნაშონ თანხას, ანუ 10 დოლარს, გამოკლებული ალის ხელფასი, ანუ 8 დოლარი. Ახლა წარმოვიდგინოთ, რომ ფლობელმა სხვადასხვა შესაძლებლობის მქონე სამი მუშაკი აიყვანა სამსახურში: ალი, ბობი და კარლი. ბობი ყველაზე სწრაფი მუშაკია და საათში 120 ბურგერის დამზადება შეუძლია. კარლი უფრო ნელია და საათში მხოლოდ 90 ბურგერს ამზადებს. ვინაიდან ფლობელისთვის თითო ბურგერზე მოგება 10 ცენტს შეადგენს, საათობრივად ალი 10 დოლარს ღირებულების ბურგერებს ამზადებს, ბობი 12 დოლარს, კარლი კი 9 დოლარს. დავუშვათ, რომ ფლობელი ალს, ბობსა და კარლს საათში 8 დოლარს უხდის. Გამოდის, რომ მათ ხელფასების გასტუმრების შემდეგ ფლობელი ალის მეშვეობით საათში 2 დოლარს შოულობს, ბობის მეშვეობით 4 დოლარს, კარლის მეშვეობით კი 1 დოლარს. ჯამში ამ სამი მუშაკის დასაქმების შედეგად ფლობელის საათობრივი მოგება 7 დოლარს შეადგენს. თქვათ, ერთ დღესაც თავრობამ საათში 9 დოლარ ნახევარი დააწესა მინიმალურ ხელფასად. როგორ აისახება ეს ჩვენი სამი მშრომელის მიერ მოტანილ მოგებებს? ალი საათში 10 დოლარს ღირებულების ბურგერებს ამზადებს. დღიდან კი საათში 9 ნახევარი დოლარი უნდა გადავხადოთ. ალი ფლობელს საათში მხოლოდ 50 ცენტის მოგებას დაუტოვებს. ბობი საათში 12 დოლარის ღირებულების ბურგერს ამზადებს. დღიდან საათში 9 ნახევარი დოლარის ფასად ბობს მფლობელისთვის საათობრივად 2 ნახევარი დოლარის მოგების მოტანა შეუძლია. მაგრამ ნახეთ, რა ხდება კარლის შემთხვევაში. კარლის მუშაობა საათში 9 დოლარ მოგებას ტოვებს. ახლა როცა მისი შრომა მფლობელს საათში 9 ნახევარი დოლარი უჯდება, კარლს მფლობელისთვის მოგება კი არა, ზარალი მოაქვს. კარლის სამსახურიდან გაშვებით მფლობელი საათში 50 ცენტს მოიგებს. ალისა და ბობისთვის მინიმალური ხელფასის დაწესება მომგებიანი იყო. ახლა ისინი საათში 1 ნახევარ დოლარით მეტ ხელფასს იღებენ, მაგრამ კარლისთვის ეს დამანგრეველი აღმოჩნდა. მან სამსახური დაკარგა და საათში 8 დოლარით იზარალა. ესა მინიმალური ხელფასის პირველი გაკვეთილი. დაქირავებულ პროდუქტიულ მუშას ფლობელის ხარჯზე კი არა, არამედ სხვა ნაკლებად პროდუქტიული დაქირავებულის ხარჯზე ვეხმარებით. და მეტიც, უფრო პროდუქტიულ მუშახას როგორც წესი დახმარება არც კი სჭირდება. როგორ ფიქრობთ, რაელო და მომავალში ბობს ყველაზე პროდუქტიულ მუშაკს? მას ან ამავე სამსახურში დაუფასდებოდა ნაყოფიერი შრომა ხელფასის მომატებით, ან თუ უფროსი ამას არ მოისურვებდა, კონკურენტი საბურგერ ბობს უკეთესი ანაზღაურების ახალ სამსახურში შესთავაზებდა. ნებისმიერ შემთხვევაში ბობი საბოლოოდ მეტის გამომუშავებას შეძლებდა. ესაა მინიმალური ხელფასის მეორე გაკვეთილი. მრავალი მშრომელი, ვისთვისაც მინიმალური ხელფასის დაწესება მომგებიანია, მისი არარსებობის შემთხვევაშიც ჩვეულებრივ მოახერხებდა წინსვლას. რეალურ ცხოვრებაში სწორედ ასე ხდება. მინიმალური ხელფასის ზრდა უმნიშვნელო გავლენას ახდენს უმაღლესი განათლების მქონე პირთა უმუშევრობაზე. უმუშევრობა იზრდება საშუალო განათლების მქონე პირთა შორის, ხოლო ყველაზე ნაკლებად კვალიფიციურ, ნაკლებად განათლებულ მშრომელთა შემთხვევაში კი მინიმალური ხელფასის ზრდის შედეგად უმუშევრობა გაცილებით მაღალ ნიშნულს აღწევს. შეიძლება მინიმალური ხელფასის პოლიტიკას კეთილი განზრახვა უდევს საფუძვლად, მაგრამ ხშირად ის სწორედ იმ დაქირავებულ მუშახელს აზიანებს, რომლებსაც ყველაზე მეტად სჭირდებათ ჩვენი დახმარება.